მემომერია დიდი სურვილი დავწერო ჩემი ბიოგრაფია. პირობას გიდებთ არ ვიქნები ორიგინალური, ბეცნები ვიყო მორიდებული ზედმიწევნით და თავდამალი. საუკეთესო ჩემთვისებებს მიეკუთვნება და მის შესახებ მე თვითონ ვიტყვი 2-3 სიტყვას. არამყოფილვარ არასოდეს რეპორტიორად, არამყოფილვარ ასოთა მწყობი, არ განმიცდი ასოების ლაქის სუნის და ახლად გამოსულ გაზეთების არომატი. არც დიდ ქუჩებში მიმუშავია ფეხსაცმლის მწმენდავად. წარმოიდგინეთ, აფრიკაშიც კი არამყოფილვარ და ლომიც კი არ მომიკლავს და ამის შემდეგ ალბათ აღარც გაგიკვირდებათ, რომ არ მყოლია მეგობარი, არც კონდუქტორი, არც შოფერი, არც ლოთი, არც ფოთი, არც ჯიბირი, არც ქურდი, არც ზანგი, არც კომუნისტი, არც სომეხი, არც რუსი, არც დანტე, არც ვაიტმენი, არც ტოლსტოი. მიყვარდა მხოლოდ ბედის წერა, რომელიც ერთობა კაცისა და ბუნების ყველა კანონებს. მიყვარდა მეფე ოიდიპოს თავისი ბნებით, თავისი ბედით, დანიის პრინცი სამლეტის ყველა სისუსტეები და ჩაილდ ჰაროლდის მოწყენილობა. მიყვარდა ნაპოლეონი თავისი პოზით, მიყვარდა ჰიტლერი თავისი სიგიჟით და მიყვარს ლენინი, რატომ არ ვიცი. მიყვარს მწვანე ბალახი თავისი სიჩუმით და კაცი თავისი ნერვიული ხმით. წინასწარ მეტყველში მიყვარს მისი კაცური ტანჯვა და არა მისი წინასწარ ჭორება. კაცში არ მიყვარს თავდაბლობა, ძაღლში კი ის, რომ ყეფა არ იცის, მებიც. ცოცხალ სამყაროს აქვს ორი ხმა, კაცის და მხეცის. ბოროსთაველო, მესხო მელექსე, ერთიანი მსოფლიოს პირველ პოეტო, ჩემო სამშობლო საქართველო, მცხოვრებო ცხოვრებით მთელი მსოფლიოსი, დიდო სამყარო, რატომ გარიყე ის, ვინც ყველაზე მეტად ცხოვრობს შენით, გძნობს შენ თავს, გამოხატავს შენ ღერის შენზე, გძნობებზე, ომში ვაჟკაცობაზე, სიყვარულზე, მეგობრობაზე, ბრძოლაში მშვიდობაზე, ღერის ისე, რომ მხოლოდ სოფოკლე და შექსპირი იყვნენ ღირსი ქართველობის. უბედის წერა, უსამართლო თუ სამართლიანო? რატომ ტოვებ ჩრდილში ყოველთვის რუსთავოს და საქართველოს? რატომ? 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 ხომ არ გეშინია შენი თავის? აქ არის ყველაზე მეტი ბრანჭია, ყველაზე მეტი უსაქმური, ყველაზე მეტი მშიშარა. აქ არ არის კონტრასტი, აქ არიან მღვდალები და ნახტები, აქ არიან არტისტები ცხოვრებაში, ვიღბლოები ნამდვილ სცენაზე, აქ არიან უხმო მომღერლები. დამარ, დამარ, დამარ.